მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა, უბრალოდ უნდა გაიშალოს ტარო საჯაროდ ასეთ თემაზე. რამდენად დაცული ხართ ძილის დროს ნეგატიური ძალების შემოტევა ღამით? ნახოთ აბა. დაჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. ბედი გვთავაზობს, რომ გაგვეგია ბედის ხაზი. ბედის ხაზი მარტო ერთი არ არის, ერთი ბედის ხაზი. ბედი გვთავაზობს ჩვენ მრავალ ვარიანტს, უთვალავ ვარიანტს ცხოვრებაში. რომელ ვარიანტსაც ვირჩევთ, იმ გზით მივდივართ. რა არის სიზმარი? სიზმარი არის ერთ-ერთი ვარიანტი, რომელიც შეიძლება მომხდარიყოს ჩვენ ცხოვრებაში, ან რომელიც შეიძლება მოხდეს. ჩვენი ქვეცნობიერი, რომელიც ამოატივტივებს ხოლმე აი ამ რაღაცა ინფორმაციას და სიზმრის სახით ვხედავთ. ნახოთ აბა, რამდენად დაცული ხართ თქვენ? რამდენად დაცული ხართ თქვენ ნეგატიური ძალებისგან და იმ ნეგატიური მოვლენებისგან, რომელიც ქვეცნობიერის მიერ ამოტივტივდება ხოლმე თქვენს გონებაში ძილის დროს? და რამდენად არის შანსი, რომ ის სიზმარი განხორციელდეს? თუ კარგი სიზმარია, რა პრობლემაა, პირიქით განხორციელდეს, მაგრამ ზოგჯერ ადამიანი ნახულობს კოშმარულ სიზმრებს. და ეს კოშმარული სიზმრები ნამდვილად არ გვინდა ხო, რომ განხორციელდეს. ნახოთ, როგორი ძალების შემოტევას განიცდით ღამით, თუ არის ასეთი რამე. ნუ კოშმარების სახით ვგულისხმობ მე. რამდენად დაცული ხართ ზოგადად, აბა შევეკითხოთ საერთოდ სამყაროს მიერ, რამდენად დაცული ხართ თქვენ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. ნახოთ, რამდენად დაცული ხართ სამყაროს, რამდენად დაცული ხართ სამყაროს მიერ, რამდენად დაცული ხართ სამყაროს მიერ. კოშმარები გესიზმრებათ, ნახეთ. ეს თქვენი მდგომარეობა მაჩვენათ არომ. თქვენი მდგომარეობა, რომელიც გამოწვეულია თქვენი ემოციებით, თქვენი გადაჭარბებული ზე აქტიური ფიქრებით. ებრძვით ცხოვრებას, მაგრამ იცით რა არის, ვერ აუდიხართ. პრობლემები არის ბევრი. შეიძლება იგივე პრობლემები სხვისთვის არაფერი არ იყოს, არაფერს არ წარმოადგენს, მაგრამ თქვენთვის სირთულეებს წარმოადგენს. პრობლემა, რომელმაც დაგღალათ, რომელმაც დაგძაბათ. შეიძლება ეს ერთფეროვანი ცხოვრებაც იყოს, რომელიც გძაბავთ და გხლით. მოკლედ აქ ჩანს ფსიქოლოგიური გამოფიტვა. მიიღეთ ბეჯგუფის ვიტამინები, განსაკუთრებით B12, რომელიც დაგამშვიდებთ, დაგაწყნარებთ. აგრეთვე B6 და B9. ეს ვიტამინები აღადგენენ ტვინის ნერვულ აი ამ რეფლექსებს, გადამცემ მიელინების ჰარმონიულ მოქმედებას. და ტვინი აღარ გამოიფიტება ამდენი ფიქრებით, ამდენი მუშაობით. აქ შანს კიდევ გამოფიტვა თქვენი პირად საკითხებზე ფიქრით. პირად საკითხებზე ფიქრი. ნახოთ აბა, როგორ მიდის თქვენი პირადი საკითხები აი ამ შფოთვების ფონზე. შფოთვების ფონზე რაღაც არის თქვენში, აი ჩაკეტილობა გაქვთ, რომელიც უნდა გაარღვიოთ და აი რომ თქვენ ორთქლი გამოუშვათ, ნახეთ. ითხოვს პირდაპირ თქვენგან, უნდა განთავისუფლდეთ.
აქაც საჭირო ალბათ უფრო ჯანსაღი მიდგომა რაღაც საკითხების მიმართ, ისევე როგორც სხვა საკითხების მიმართ. თქვენი ჯანსაღი მიდგომა. მოახდინეთ გადაფასებები. რა მოხდარა, რა არის თქვენთვის მისაღები, რა არის თქვენთვის მიუღებელი, რაც არის მიუღებელი გაუშვით წარსულში და რაღაცნაირად დაიგეგმეთ, დაგეგმეთიცით თქვენი მომავალი ცხოვრება. რაღაცები შეცვალეთ, მიდგომები, თქვენი აზროვნება და გაცნობიერებულობა. აცნობიერებთ თქვენ აი ამ კომპლექსებს, შეიძლება ითქვას, რაც გაწუხებთ. ვერაფერი ვერ მოგეხერხებიათ, გარდა იმისა, რომ გინდათ აი ეს აიძროთ რაღაცა, ეს თითქოს ტყავი და ნამდვილი სახე გამოჩნდეს, ეს ტყავი, რომელშიც ხართ გამომწყდეული. გინდათ განთავისუფლება. შეიძლება ეს გამოწვეული იყოს რაღაც არასწორი აღზრდის გამო, ან იმ სიტუაციაში, სადაც იმყოფებით, უბრალოდ მიუღებელია თქვენთვის ესეც არის. ან შეიძლება იმ ადამიანთა გარემოცვა, სადაც იმყოფებით. მოდით ვნახოთ, რამდენად დაცული ხართ თქვენ ძილის დროს, შევეკითხოთ, ხო? რამდენად დაცული ხართ ძილის დროს? ცეციური მფარველი ანგელოზების მიერ და თქვენი მფარველი ანგელოზის მიერ. რამდენად დაცული ხართ? კიდევ და კიდევ გიმეორებთ, სიზმარი, ხილვა ძილში, ეს არის ერთ-ერთი ვარიანტი, რომელიც შეიძლება თქვენ შეგვთხოვდეთ ცხოვრებაში, ან შეიძლება შეგვთხოვდეთ მომავალში. უბრალოდ წინასწარ, ნუ რაღაცნაირად ქვეცნობიერი ამოატივდივებს ხოლმე აი ამ რაღაც ინფორმაციას. თუ კარგი ინფორმაცია, არ არის პრობლემა იყოს, მაგრამ როცა კოშმარს ნახულობს ადამიანი, ეს ცოტა არ არის სასურველი. რამდენად ხართ დაცული თქვენ ძილში, ძილის დროს, ღამით? დაცული ხართ, ნუ გეშინიათ. თქვენი მფარველი, თქვენი მფარველი ანგელოზებით, სამყარო. სამყაროს ყავხართ, განსაკუთრებულ აღრიცხვაზე აყვანილი, ასე ვთქვათ, და დაცული ხართ. ახალი ხედვა მომავლის. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ რაღაც ახლებურად დაინახავთ თქვენს მომავალს, მაგრამ რა არის იცით, მარტოობას განიცდით. მარტოობას, რომელიც, აბა ვნახოთ, ხო შეიძლება შეიცვალოს. როცა მარტო არი ადამიანი, მას უფრო მოიცავს ხოლმე რაღაცა შიშები. და ამიტომ საკმარისია თქვენ იგრძნოთ სამყაროს თანადგომა და თქვენ მარტო აღარ იქნებით. ხომ გესმით? აქ ჩანს დიდი მხარდაჭერა სამყაროდან, დიდი მფარველობა სამყაროდან. თქვენ არ ხართ მარტო. რომელ ადამიანს შეუძლია ისე გიმფარველოთ, როგორც სამყაროს? აი დაფიქრდით უბრალოდ. ადამიანი, რომელიც დაცულია ყოველი მხრიდან, ყველა დონეზე. როგორ ხედავს იმ ძალებს, რომლებიც გააქტიურდებიან ხოლმე ღამით თქვენთან მიმართებაში? თუ არიან ასეთი ძალები საერთოდ, აბა ვნახოთ. ნახოთ, აბა. თუ არიან ასეთი ძალები. ეს არის თქვენი ემოციების პრობლემა და სხვა არაფერი. აქ არავითარი ძალები არ ჩანს. ძალებიც და ნეგატივებიც და პრობლემებიც არის თქვენში, თქვენს ფსიქიკაში, თქვენს ემოციებში. ისევ და ისევ ჩანს რაღაც თქვენში დაგუბებული, ჩაგროვებული ენერგეტიკა, რომელიც უნდა გამოუშვათ. როგორც აი ჩაიდანი რო დუხს, ხო? აი ამას ჭირდება გამოშვება. იტირეთ, იყვირეთ, რაღაცნაირად განიმუხტეთ, გაიცინეთ, ხმამაღლა გაიცინეთ. ეს თერაპია, ხმამაღლა სიცილი. დადეკით სარგის წინ და იცინეთ. მე მართლაც ბუნებრივად გაგეცინებათ, ისევ თქვენ თავზე. ხო გესმით? და ეს არის თერაპია, იმიტომ რომ ამ დროს სხეულის კუნთები, ნუ აქტიურდებიან.
და აგრეთვე ტვინიც იწყებს ძალიან პოზიტიურად მუშაობას. არ გეცინებათ, გაიცინეთ, გაიღიმეთ, რატომაც არა. პოზიტივი, მეტი პოზიტივი შეინარჩუნეთ. მოდით ნახოთ ახლა ღამით რას ვხვდებით. ღამით როგორ უნდა მიუდგეთ, როგორ უნდა დახვდეთ თქვენს ღამეს. აბა შევხედოთ ახლა. თქვენს ღამეს როგორ უნდა შევხედოთ. რას მოითხოვს და რას გირჩევთ ტარო? აი ასე, მშვიდობიანად. და ეს შიშებიც და ეს ფოთლებიც გაივლის. მშვიდობიანად, თქვენ ხართ სამყარო. სამყარო ნახეთ როგორ გიდგა გვერდით. თქვენთან არის სამყარო, გვერდით. სამყაროს ფარველობის ქვეშ იმყოფებით. ამას შეხედეთ, სამი არკანი ამოვიდა. ნურაფრის ნუ გეშინიათ. ნურაფრის. ეს სამი არკანი, რომელიც ნიშნავს იმას, მინიშნება უბრალოდ, რომ სამყარო თქვენს გვერდით არის ყოველ წუთს და განსაკუთრებით ღამით, ღამის საათებში. თქვენ შეგიძლიათ მშვიდობიანად დაიძინოთ და საშიში არაფერი არ არის. აქ ჩანს თქვენი სიუხვე, რომელიც გადმოდის სამყაროდან თქვენზე. სამომავლოდ ვიძახი. ეს თქვენი თანადგომა სამყაროსთან და პირიქით, სამყაროს თანადგომა. და ეს კი თქვენი დაძაბულობა. სულ ტყუილი, სულ ცრუშია მოდის თქვენი დაძაბულობა და გაერიეთ. გაერიეთ თავისუფალ ადამიანებს. ნუ გეშინიათ. ეს არის ყველაფერი ემოციებთან დაკავშირებული. აი ნახეთ, ცისფერი, წყლის, წყალი. ეს არის წყლის ემოცია, წყალი არის საერთოდ ემოციები ტაროში. სამი არკანი, რომელიც იქნება თქვენთვის გზამკვლევი, ერთგვარი გზამკვლევი. ღამის ძილთან, ღამის მშვიდ ძილთან დაკავშირებით და ჩვენ ვსაუბრობთ იმ ძალებთან, რომლებიც გეტევენ ღამით, ზოგს კოშმარების საშუალებით, ზოგს ჯანმრთელობის პრობლემებით. აი ესეთი იყო ინფორმაცია ჩემოკარგებო მათთვის. ვისაც აქვს ღამის ფოთვები, ანუ ჩვენ ვისაუბრეთ, რამდენად დაცული ხართ ძილის დროს ნეგატიური ძალების შემოტევა ღამით. როგორც გამოირკვა, ეს ნეგატიური ძალები არის თქვენში და არავითარი ცოცხალი და არავითარი რაღაც ისეთი ძალები არ არსებობენ. ყველაფერი მიზეზი არის ისევ ჩვენში, ხო? და ჩვენი თავიდან უნდა დავიწყოთ განკურნებაც და გასუფთავება ჩვენი ბიოველის და ჩვენი ქვეცნობიერის და ჩვენი ფსიქიკის. ჩვენგან უნდა დაიწყოს ეს ყველაფერი. გასუფთავება, განვითარება, გაჯანსაღება აზრების და ფიზიკური სხეულის, სულის და ხორცის. ასე რომ შემოკარგებო, არაფერი არა გაქვთ სანერვიულო, იყავით მტკიცედ, პოზიტიურად და ღვთიურ სიყვარულ ენერგიებში ეცადეთ რომ იყოთ. გარემოცული გული აივსეთ სიყვარულით. სიყვარულის ენერგიით ყველაფერი კარგად იქნება. სიყვარულის ენერგია, ეს არის მაგიური ენერგია, რომელიც ძალიან მაღალ ვიბრაციებზე ვიბრაციებს წარმოადგენს, მაღალ სიხშირეებზეა. და ხოლო შიში, ეს უფრო დაბალი ვიბრაციების ენერგეტიკაა. შიშის დროს ადამიანს ემართება ბევრი რამე. ავადმყოფობა, უფრო ადვილად ესხმიან თავს, აღაჩაღებენ, უფრო ადვილად განიცდის მარცხს და ასე შემდეგ. შიშის დროს, ხოლო რაც შეეხება სიყვარულის ენერგიის ზეგავლენის ქვეშ თუ იმყოფება ადამიანი, ანუ სამყაროს ღვთის ღმერთი იგივე, მოდით, ღმერთი იგივე სიყვარულია. სამყარო არის სიყვარული. წარმოიდგინეთ, ამხელა ამდენი პლანეტები ერთი მზის ირგვლივ ტრიალებენ. გესმით? ეს არის სიყვარულის ენერგია. ენერგია, უზარმაზარი ენერგია, მზის ენერგია. და იმას ვამბობდი. ხო, უნდა განიმჭვალოთ სიყვარულის ენერგიებით, რომ ადვილად ვერ შემოაღწიონ თქვენში ნეგატიურმა ძალებმა, რომ იყოთ დაცული. თქვენი ბიოველი იქნება ერთიანი, როგორც კვერცხის ნაჭუჭი ისე. თქვენთვის ბიოველი იქნება როგორც კვერცხის ნაჭუჭი. დაცული, ერთიანი. აი რაღაც ისეთი ნაფლეთების გარეშე, ხო? ჯამრთელი ბიოველი. ადვილად არ შემოვა თქვენთან მარცხი, არც ნეგატიური ადამიანი ვერაფერს ვერ დაგაკლებთ, არც ნეგატიური სიტუაცია ვერაფერს ვერ დაგაკლებთ და იქნებით მტკიცე, პოზიტიური და ღიმილიანი. აი ასე იცხოვრეთ და ასე განაგრძეთ გზა. თქვენი ცხოვრებისეული ნაბიჯები,
პოზიტივში და სიყვარულში. Აგრეთვე ჩამოწერეთ აფირმაციები მტკიცებით ფორმაში, რომ თქვენ ხართ ძლიერი, რომ თქვენ უყვარხართ სამყაროს, სამყარო გფარველობთ და ასე და ასე შემდეგ. რასაც უსურვებთ თქვენს თავს, აი ეს აფირმაციები ჩამოწერეთ და დღეში სამჯერ იმეორეთ ეს მტკიცებით ფორმებში ეს აფირმაციები. Და თქვენ ნახავთ, როგორ შეიცვლება თქვენი ყოველდღიური ყოფა, ყოველი მიმართულებით, თუნდაც კარიერული, თუნდაც პირადული, თუნდაც ჯანმრთელობის მხრივ. დიდი მადლობა, რომ იყურეთ. დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ თქვენსავე შეკითხვებზე, ვისაუბროთ, გავარჩიოთ თქვენი სიტუაციები. და შევეკითხოთ ტაროს, რას გირჩევთ აღნიშნულ სიტუაციაში, როგორ უნდა მოიქცეთ? ტარო თქვენ გაფრთხილებთ და ვინც არის გაფრთხილებული, ის არის შეიარაღებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, მომავალ შეხვედრამდე.